ეთერში. Თეატრის, მუსიკის, კინოსა და ქორეოგრაფიის სახელმწიფო მუზეუმს იაკობ გოგებაშვილის დღემდე უცნობი ხელნაწერები და პირადი ნივთები გადაეცა. დედაენის პირველი გამოცემები საზოგადო მოღვაწის პასპორტი და ანდერძი ქართული საზოგადოებისადმი. Უნიკალური ექსპონატები მუზეუმს პედაგოგთა კავშირმა უსახსოვრა იაკობ გოგებაშვილის უნიკალური არქივი ნახეთ ჩვენს რეპორტაჟში. გადმოცემის მიხედვით ეს სწორედ ის მაგიდის ლამპა, რომლის შუქსეც იაკობ გოგებაშვილმა დედაენა შექმნა. ცნობილი საზოგადო მოღვაწის პირადი ნივთები დღიდან თეატრის, კინოს, მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმის კუთვნილებაა. 50 წლის მანძილზე შეგროვებული მემორიალური ნივთები საზოგადოებამ დღეს პირველად იხილა. ეს არის რამდენიმე ადამიანის მიერ რუდუნებით შეგროვილი საერთოდ მემორიალური ნივთები იაკობ გოგებაშვილის ქართულ საზოგადოებას სამწუხაროდ ძალიან ცოტა შემორჩა და აქედან გამომდინარე ამ ხელახონება სადაც არის როგორც ხელნაწერი მემკვიდრეობა ასევე გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშები ასევე ავეჯი ძვირფასი ლამპა რომელზეც დედაენა დაიწერა დედაენასთან დაკავშირებული მასალები ყველაფერი ეს ქმნის დიდი ქართველი განმანათლებლის პორტრეტს ხელნაწერები დედაენის პირველი გამოცემები და გოგებაშვილის მიერ შექმნილი რუსკაია სლოვას სასტამბო ტყვიის ასოები მუზეუმის გამორჩეულ საგანძურად ითვლება. წერილებია ისეთი, რომელიც 90% ქართული ხალხისათვის ცნობილი არ არის, ვინაიდან იაკობი წერდა, თხოვთ არ გამთქვათ, მე იაკობმა რო დაგეხმარეთ. სამუშაო კაბინეტის ავეჯი დღემდე მომავალთაობას ცნობილი საზოგადო მოღვაწის შთამომავლებმა შემოუნახეს. იაკობ გოგებაშვილის მაგიდის გარნიტურები და საქსის ფაიფურისგან დამზადებული ჭურჭელი საგამოფენო სივრცეში გამორჩეულ ადგილს იკავებს. პირველ რიგში მინდა მოგახსენოთ ამ სავარძლების შესახებ, რომლებიც ინახებოდა იაკობ გოგებაშვილის ძმისშვილის, სხვა შორის გამორჩეული ძმისშვილის, შალვა გოგებაშვილის ოჯახში, სანამ გადმოსცემდნენ მუზეუმს, მოხდა მათი რესტავრირება. საგანძური მუზეუმს იაკობ გოგებაშვილის 171 წლის იუბილესთან დაკავშირებით გადაეცა. საარქივო მასალების და ექსპონატების დათვალიერება კი ფართო საზოგადოებას უახლოეს პერიოდში თეატრის, კინოს, მუსიკისა და ქორეოგრაფიის მუზეუმის საგამოფენო დარბაზში შეეძლება.